Ახალწელს პირველ არხზე ახალი ხელმძღვანელი ეყოლება. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის ვაკანტურ პოსტზე კონკურსი გრძელდება. ზურა შარია, სანდრო ვახტანგოვი, ვასილ ბარნოვი, ჟურნალისტი მიხეილ ვარძელაშვილი. ბოლო მონაცემებით ამ დროისთვის შეტანილია 43 განცხადება. თუმცა პირველი არხის ხელმძღვანელობის მსურველებს შორის უმრავლესობა საზოგადოებისთვის უცნობია. წინა წლების გაგასხობით წელს პირველ არხზე დირექტორის არჩევის წესები მკვეთრად არის გამარტივებული. ალექსანდრე ლომოური ერთ-ერთია იმ 40 კანდიდატ შორის, რომლის სახელით საზოგადოებას არაფერს ეუბნება. თუმცა ამ დროისთვის არსებულ განაცხადებს შორის ის ერთადერთია, რომელმაც ინტერნეტ-სივრცეში ყველაზე დიდი ყურადღება მიიქცია. ბატონ გადაწყვიტე ესეთი განსხვავებული განაცხადის შეტანა. მე პროფესიით ჟურნალისტი ვარ და მიყვარს რაღაცა სიახლეების შემოტანა როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ზოგადად. ზურაბ შარია კი ერთადერთია იმ რამდენიმე ათეული კანდიდატიდან, რომელსაც საზოგადოებების უმეტესი ნაწილი იცნობს. როცა გადავხედე განაცხადებს ჩემამდე, ვთქვათ, რაც იყო შეტანილი, მე პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემზე უფრო მაგარი პროფესიონალი იქნება ნახე. მედია ექსპერტები გენერალური დირექტორის თანამდებობაზე განცხადებების სიმრავლეს გამარტივებულ კონკურსს უკავშირებენ. 2008 წლის შემდეგაც და 2008 წელს ნამდვილად მოითხოვებოდა კანდიდატს, რომ წარედგინა თავისი ხედვა და კონცეფცია საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობის. ამჯერად ეს პირობა მოხსნილია და ერთადერთი რაც ნებისმიერ სურვილს მოითხოვება, ეს რომ წარადგინოს თავისი CV. აბსოლუტური უმრავლესობა მედიასთან კავშირში, ჟურნალისტიკასთან კავშირში, საზოგადოებრივი მაუწყებელთან კავშირში არ არის. თუმცა ვარაუდობ, რომ 20 დეკემბრისთვის, როდესაც ქარდება ეს პროცესი საღამოს 6 საათზე, შედარებით ფართო იქნება სია. საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის თანამდებობაზე ღია კონკურსი გიორგი ჭანტურიას გადადგომის შემდეგ გამოცხადდა. განაცხადების შეტანისვა და 20 დეკემბრის 18 საათისთვის იწურება. მეორე ტურში გასული კანდიდატები განაცხადების შერჩევის შემდეგ გამოვლინდებიან. თუ ლინი რომ რეალური კანდიდატი ხარ? ვფიქრობ, რომ ვარ.